გამარჯობათ მეგობრებო, მინდა გითხრათ ყავის ერთ-ერთ ყველაზე სასარგებლო თვისებებზე, თვისებებთან დაკავშირებით. მოგახსენებათ, ყველას გვყავს ყავა და ალბათ ყოველდღე მივირთმევთ და მინდა გითხრათ, გირჩიოთ, პატარად შევმოგცეთ, როგორ გადავაქციოთ ეს სასმელი უფრო მეტად სასარგებლო სასმელად. ანუ ყავა ძალიან კარგია, არა მარტო ტვინისთვის, არამედ კუჭ-ნაწლავისთვისაც და სასურველია თუ ჩვენ ყოველ დილით მივირთმევთ კვების შემდეგ ერთ ჭიქა თურქულ ნალექიან ყავას, რა თქმა უნდა, უშაქროთ და რძის გარეშე. ეხლა რა ხდება ამ დროს? აი ზუსტად ამ დროს ძლიერდება თქვენს ორგანიზმში, თქვენს ნაწლავებში ორი ჰორმონი, სხვა ჰორმონებთან ერთად, მაგრამ მეტად მნიშვნელოვანია ეს ორი ჰორმონი, ეს არის გასტრონი და ქოლესისტოქონინი. აი ეს ჰორმონები ხელს უწყობს გამოაცოცხლოს თქვენი ნაწლავები, ადვილად გეტყვით, სტიმულაცია მისცეს და თქვენმა ორგანიზმმა ადვილად განიცადოს დეტოქსი. ამიტომ გირჩევთ, რომ ყავა მიირთვათ სასურველია მხოლოდ და მხოლოდ დილით ერთი ჭიქა უშაქრო თურქული ყავა. წარმატებებს და ჯანმრთელობას გისურვებთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. კარგად.